მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა ვისაუბრო რადიოაქტიური იოდით მკურნალობის შედეგად განვითარებული გრძელვადიანი გვერდითი ეფექტების შესახებ. და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ რაც არის, ეს არის სიმსივნის განვითარების რისკი. ანუ რისთვის მკურნალობს ზოგადად რადიოაქტიური იოდით და რას ნიშნავს რადიოაქტიური იოდით აბლაცია, როდესაც არის ან სიმსივნე, ან გრეივსის დაავადება, ანუ ჰიპერფუნქცია ფარისებრი ჯირკვლით, შესაძლებელია მისი მკურნალობა რადიოაქტიური იოდით. ორგანიზმში შეყავთ იოდი, ნუ კაფსულის სახით, ყლაპავს ადამიანი იოდს, რომელიც არის რადიოაქტიური, ანუ ძლიერ რადიაციას ასხივებს მარტივად, რომ ვთქვათ. შემდეგ ეს იოდი მიიტაცება იმ უჯრედების მიერ, რომელიც ყველაზე მეტად მოიხმარს იოდს. და ესეთი უჯრედებია ან სიმსივნური უჯრედები, ან ფარისებრის უჯრედები, ჩვეულებრივი ნორმალური, და შემდეგ ვინაიდან მაღალ რადიაციულია ეს იოდი, კლავს უჯრედებს. აი მექანიზმი არის ეს. ამას ქვია რადიოაქტიური იოდით აბლაცია, აბლაციური მკურნალობა. მაგრამ პრობლემა იმაშია, რომ თვითონ ამ მკურნალობას ახლავს მნიშვნელოვანი გვერდითი ეფექტი, რაც გამოიხატება სიმსივნის განვითარებით. ანუ ერთ სიმსივნეს მკურნალობთ და მეორე შემთხვევაში შეიძლება გავაძლიეროთ რისკი მეორე სიმსივნის განვითარების. რა სიმსივნეების რისკს აძლიერებს და რა პერიოდში, ამაზე ვისაუბროთ. დაახლოებით 2-3 წელიწადში, ან მკურნალობიდან დაახლოებით 2-3 წელიწადში შესაძლებელია განვითაროს. სხვა დროში შეიძლება განვითარდეს უფრო მალეც და უფრო გვიანაც, მაგრამ დაახლოებით, ან მისი მოქმედებით 2-3 წელიწადში ვითარდება. და ყველაზე ხშირი რაც არის ხოლმე, რაც ვითარდება, ეს არის ლეიკემია, მწვავე მიელობლასტიური ლეიკემია და ქრონიკული ლიმფოციტური ლეიკემია. აი ეს ორი არის, რაც ყველაზე ხშირად ვითარდება ხოლმე რადიოაქტიური იოდით მკურნალობის დროს. ასევე შესაძლებელია განვითარდეს სხვა სიმსივნეებიც, მოემატოს რისკი, მაგრამ ძალიან მცირედით. ასეთებია კუჭის, საწმისმომნელებელი სისტემის, პანკრეასის, თირკმელების სიმსივნე, სანერწყვე ჯირკვლების სიმსივნე. განსაკუთრებით ახალგაზრდებში, ვინც რადიოაქტიური იოდით მკურნალობას გადის, უფრო მნიშვნელოვნად იზრდება ერთი ლეიკემიის რისკი და მეორე სანერწყვე ჯირკვლების სიმსივნის განვითარების რისკი. ანუ ამ ყველაფრით ჯამში იმის თქმა მინდა, როცა მაგალითად არ აქვს მნიშვნელობა თქვენ ექიმი ხართ, თუ ექიმი ხართ, ეს უნდა იცოდეთ და რისკი უნდა აუხსნათ, რა თქმა უნდა, პაციენტს, რომ ამ მკურნალობას თან ახლავს რისკები. და მეორეს მხრივ არის, თუ პაციენტი ბრძანდებით და იოდოთერაპია დაგინიშნეს, ანუ იოდით მკურნალობა თუ დაგინიშნეს, მაშინ უნდა იცოდეთ, გააცნობიეროთ და შემდეგში, ანუ რისთვის ამ ინფორმაციის ცოდნა კაი, რომ შემდეგში გააკონტროლოთ, რაც შესაძლებელია, რა თქმა უნდა, სიმსივნის განვითარების რისკი. და თუ რამე განვითარდა მომავალში, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია, რომ ეს არ მოხდეს და მრავალ შემთხვევაში ეს არ ხდება, ცოტა შემთხვევაში ხდება, დაიცვათ თავი, რაც შეიძლება ადრეულ ეტაპზე. აი ეს რისკი არ არის მაღალი, მაგრამ რეალისტურია და ძალიან ცუდი პროგნოზია, განსაკუთრებით როცა მწვავე მიელოიდური ლეიკემია ვითარდება. და ასევე ქრონიკული მიელოიდური ლეიკემია შეიძლება განვითარდეს. და ანუ ეს ორი ძირითადი, ანუ მწვავე მიელოიდური ლეიკემია და ქრონიკული მიელოიდური ლეიკემიის რისკს ზრდის. სხვადასხვა კვლევებით სხვადასხვა მონაცემებია, ხოლმე საშუალოდ მოკლედ 8%, დაახლოებით 30 წელი გავზომოთ მკურნალობის ჩატარებიდან, 8%-ს განვითარდება დაახლოებით სხვადასხვა სახის სიმსივნეები. ანუ ეს არ არის მაღალი მაჩვენებელი ძალიან, მაგრამ მომატებული მაჩვენებელია ჩვეულებრივ პოპულაციასთან შედარებით, რა თქმა უნდა. ხო, ასე ამიტომ კიდე მნიშვნელოვანია ის, რომ თუ შესაძლებელია, რომ იოდით მკურნალობა არ დაჭირდეს ადამიანს, მაშინ იოდით მკურნალობა არ უნდა ჩატარდეს. შესაბამისად, ანუ ამასაც მნიშვნელობა ენიჭება. და კიდე აი რო ვთქვათ რისკები, ანუ რამდენად ზრდის რისკებს სიმსივნის, აი თუ ვიტყვით, რომ მაგალითად სიმსივნის განვითარების რისკი არის ერთი, ანუ ერთი ერთეული თუ შევაფასებთ მოკლედ, მაშინ
აი ამ შემთხვევაში განვიხილო სხვადასხვა სიმსივნეების რისკს რამდენად ზრდის. არა ჰოჯკინის ლიმფომას ზრდის 2.38-ით, ან საკმაოდ მაღალია, აორ მაგებს და მეტიც. პროსტატის სიმსივნეს ზრდის 2.3-ით, შუა საყრის მიდამოს სიმსივნეს ზრდის 1.9-ის, პანკრეასის სიმსივნე 1.8, ანუ 80%-ით უმატებს მოკლედ ამ სიმსივნის განვითარების რისკს. ან მაღალი მაჩვენებლებია რეალურად, თუმცა საქმე იმაში, რომ ამ სიმსივნის რისკი ზოგადად დაბალია და იმის 80%-ზეა ლაპარაკი. არა, ეს იმას კი არნიშნავს, რომ მაგალითად 80% ექნება რისკი, რომ ეს განვითარდეს დაავადება. არა, რა თქმა უნდა, ის დაბალი მაჩვენებელი, რაც აქვს პანკრეასის სიმსივნის განვითარების რისკი, მაგალითად, აი ის არის 80%-ით მომატებული. აი ამაშია საქმე. ხო, თირკმელების დაავადებას ასევე 80%-ით დაახლოებით კერდის კიბოს განვითარება 1.58, ან 58%-ით, კოლორექტალური კიბოს განვითარება 1.3, ან ნაკლებად დიდად არ მოქმედებს მოკლედ ძან ცოტა. ძალიან ცოტა. ხო, რა კიდე რა არის, ან რამდენიან დასხივებაზეა საუბარი, ანუ კუმულაციურად 150 თუ დაგროვდა უფრო მეტად იზრდება რისკი დაავადების, ამ სიმსივნური დაავადების განვითარების რისკი. და მაგალითად 30 გამოიყენება სკანირებისთვის, 80-დან უკვე, 80-დან ზევით გამოიყენებენ მკურნალობისთვის და 150-დან მნიშვნელოვნად იმატებს უკვე მეორადად სიმსივნის განვითარების რისკი. ხო, ანუ რაზე ჩამოვყალიბდეთ და რა უნდა წავიღოთ აქედან? ის არის, რომ უნდა ვიცოდეთ, თუ იოდოთერაპიით მკურნალობს ადამიანი, შეიძლება, რა თქმა უნდა, ძალიან კაი საშუალებაა, რომ ფარისებრი ჯირკვალი და მის მეტასტაზების სამკურნალოდ გამოვიყენოთ, მაგრამ სხვა სიმსივნეების რისკი შეიძლება გაზარდოს ამან. აი ეს არის მთავარი აზრი. და ამ სხვა სიმსივნეების მონიტორინგის შედლების დაგვარად, რაც შეგვიძლია ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ბევრი სიმსივნის მონიტორინგი შეუძლებელია, განსაკუთრებით ადრეულ ეტაპზე, და ადრეული დიაგნოსტირება შეუძლებელია, მაგრამ რაც შეგვიძლია, უნდა გავაკეთოთ და ინფორმირებული უნდა ვიყოთ, რას მივაქციოთ ყურადღება. წვავე მიელოიდურ ლეიკემიას, ქრონიკულ მიელოიდურ ლეიკემიას, არახოჩკინის ლიმფომას, პანკრეასის სიმსივნეს, პროსტატის სიმსივნეს, მკერდის სიმსივნეს, შუა საყრის ორგანოების სიმსივნეს. აი ეს არის, ანუ ძირითადად ეს არის ყოველ შემთხვევაში, სხვა რაღაცები შეიძლება იყოს. თუმცა ძირითადად ეს არის. ვიცი, რომ ზოგადად რთულია ეს, მაგრამ რას ვიზავთ, რაც არის, უნდა ვიცოდეთ. ხო, შესაბამისად, თუ კი არის შანსი, ანუ რისკიც უნდა შეფასდეს და სარგებელიც, თუ კი არის შანსი, რომ არ გაკეთდეს იოდით მკურნალობა, არ უნდა გაკეთდეს. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ. თუ მოგწონთ ჩემი არხი, გამოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის.